დღეს სპორტულ ჟურნალისტთა საერთაშორისო დღეა. მთელი მსოფლიოს მასშტაბით სპორტული ჟურნალისტები, ჩემი კოლეგები აღნიშნავენ ამ დღეს. მათი წვლილი ზოგადად განუზომელია სპორტის პოპულარიზაციის კუთხით, ნებისმიერი წარმატება, რომელსაც აღწევენ სპორტსმენები, რომლებსაც ჩვენ ვიცნობთ ან შემდეგ გავიცნობთ, არის სწორედ მათზე დამოკიდებული. ეს საკმაოდ შრომატევადი საქმიანობაა. ბევრ ქართველ გულს შემატკივარს და არა მხოლოდ ქართველს გონია, რომ ეს ძალიან იოლი საქმეა, მაგრამ დამიჯერეთ, ერთხელ მაინც ვინც მოხვედრილა ან კამერის წინ, ან საკომენტატორო მიკროფონთან ჯიხურში, ეს ნამდვილად ძალიან შრომატევადი და ხშირ შემთხვევაში ენთუზიაზმზე დაფუძნებული საქმეა, ასე რომ მე ჩემს კოლეგებს პირველ რიგში მიულოცავ დღევანდელ დღეს. სპორტულ ჟურნალისტთა ქართულმა ასოციაციამ დააორგანიზა დღეს გალა საღამო, სადაც დააჯილდოვეს წლის მთავარი სპორტული ჟურნალისტები, მათ შორის ჩვენი კოლეგები, პირველი არხის წარმომადგენლები, რაც ორმაგად სასიამოვნოა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის. დიდი პატივისცემით მინდა თითოეულ სპორტულ ჟურნალისტს მიულოცო სპორტის ჟურნალისტთა საერთაშორისო დღე. სპორტი და სპორტული შედეგი სპორტულ ჟურნალისტთა გარეშე შეუძლებელია. მე ვისურვებდი, რომ ის ოქროს ხანა, რომელიც დღეს უდგას ქართულ სპორტს, დიდხანს შენარჩუნებულიყო იმისთვის, რომ თითოეულ თქვენგანს ქონოდეთ შესაძლებლობა, რომ ის ემოციები, რომელიც ემოციები ჩვენ სპორტსმენებს მოაქვთ, ქართულ სპორტის გამარჯვებებს მოაქვთ, ჩვენ გულშემატკივარს თითოეულ ქართველს ხშირად გეცნობებინოთ და ხშირად გვეთქვათ, პირველად საქართველოში გაიმარჯვა ქართველებმა. დღეს იმ ადამიანების დღეა, ვისაც პროფესიის შერჩევისას მშვენივრად ჰქონდა გაცნობიერებული, რომ რაღაც სპორტულ ჟურნალისტიკაში ყოფნა შესაძლოა რაღაც განსაკუთრებული ფინანსური დივიდენდების მომტანი არ ყოფილიყო, მაგრამ ჩვენ გვიყვარს ქართული სპორტი, ჩვენ გვიყვარს საქართველო და ვფიქრობ ამ გზით ვემსახურებით ჩვენს ქვეყანას. ჟურნალისტები ჩვენ ცხოვრებაში ძალიან დიდ როლს თამაშობენ, ცდილობენ ყველანაირად, რომ ჩვენი წარმატება გააჟღერონ და ჩვენს ოჯახებს და ჩვენს ხალხს გააგებინონ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდ როლს თამაშობენ და მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. მოგილოცავთ თქვენ და მთელ ჟურნალისტებს, სპორტულ ჟურნალისტებს, მართლაც, რა ვიცი, კაი დღეა, თქვენი დღეა, სპორტული ჟურნალისტთა ასოციაციის დღე არის. და რა ვიცი, გისურვებთ, რომ მართლა ძალიან კაი საქმეები გაგეშუქებინოთ, ჩვენი მოგებები, რა ვიცი, მედლები. მინდა ვესარგლო შემთხვევით და მიულოცო სპორტულ ჟურნალისტთა ძალიან დიდ ოჯახს, პროფესიული დღე, უდიდეს საქმეს აკეთებს თითოეული ჩვენი ჟურნალისტი ქართული სპორტის პოპულარიზაციისთვის არანაკლები წვლილი აქვს ვიდრე სპორტსმენებს და მწვრთნელებს ჩვენი სპორტული მიღწევებში და ბუნებრივია სპორტის და ახალგაზრდობის საერთაშორისო ფონდი ყველა მხრივ ყოველთვის იქნება პარტნიორი ქართული სპორტის შენებაში ჩვენ კოლეგებთან ერთად. საოცარი რაღაცაა კოლეგებო, წარმოიდგინეთ, ჩვენ თითქმის ერთი თაობის ბიჭები ვარ და როდესაც ჩვენ პატარები ვიყავით და აი ესე გაფართობილი თვალებით შავთეთრ ტელევიზორში ვუყურებდით, ან ვერ უყურებდით მსოფლიო თუ რაღაც ევროპის ჩემპიონატებს, მაშინ მიშა კაკაბაძე წერდა და მისი წიგნის ამბავზე იყო ერთი ამბავი და რას მოვიფიქრებდი, რომ ოდესღაც მე თვითონაც წავიდოდი მსოფლიო თუ ევროპის ჩემპიონატებზე და სწორედ მის პრემიას მივიღებდით, ამიტომ ძალიან ორმაგად ესეთი სასიხარულო რაღაცაა და მადლობა დიდი. დღევანდელ გალა საღამოს ესწრებოდნენ როგორც.